Meti tempi infrastructura și ჯანდაცვისა და განათლების მიმართულებით დაგეგმილი განვითარება ეს ჩვენი პარტიის პრიორიტეტია. Აცხადებს სახელმწიფო გუნდის მაჟორიტარობის კანდიდატი 21-ე გაერთიანებულ ოლქში მოსახლეობასთან შეხვედრების შემდეგ. ბეჟენ წაკაძე წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში 4-ვე მუნიციპალიტეტის თერჯოლის, ესტაფონის, ტყიბულისა და ბაღდათის მოსახლეობასთან აქტიურად განიხილავს იმ საჭიროებებს, რაც ადგილობრივების წინაშე დგას და მათი გადაწყვეტის გზებზე საუბრობს. Აუცილებლად ინფრასტრუქტურული პროექტების კეთება გაგრძელდება მანამ, სანამ ყველაფერი არ იქნება გასრულებული. Თუმცა ამას უნდა დრო და სახელმწიფო დღეს არის სწორედ იმ პოზიციაზე, რომ ინფრასტრუქტურული პროექტები უნდა გახორციელდეს ქვეყანაში და გახორციელდეს და შეიძლება სწრაფად. მათ ფართოდ გავაცანის ყველა მიმართულებები, რაც ჯანდაცვის კუთხით ახორციელებს სახელმწიფო და ეს ახალი ლოკაციის დაფინანსება, რომელიც 1 სექტემბრიდან განახორციელა სახელმწიფო, ეს არის ონკოლოგიურ დაავადებათა სრული დაფინანსება სახელმწიფოს მიერ. ასევე ადამიანებს საინტერესებს განათლების კუთხით რა ხდება ქვეყანაში და ვიცით, რომ 1/4 ბიუჯეტისა ფაქტურად იხარჯება სახელმწიფოს მიერ ამ მიმართულებიდან, კვლავაც გაგრძელდება მხარდაჭერა განათლების სისტემის დასაფინანსებლად. ამიტომ თუ განათლება ეს არის მთავარი მამოძრავებელი ძალა ქვეყნისა და ეს არის განათლებული ადამიანები არის საძირკველი ჩვენი ქვეყნის მშენებლობისა. იყო შიდა პრობლემებზე სოფელთან დაკავშირებით საუბარი, რის მიმართაც ადამიანებს ჰქონდათ შეკითხვა, რაზედაც დადებითად გაეცათ ყველაფერს პასუხი და მომავლის იმედით ხალხი არის განწყობილი. აქედან გამომდინარე სრული მხარდაჭერას უცხადებენ ოცნების წარმომადგენლებს. იმედი გვაქვს, რომ უფრო წარმატებულად, უფრო ისე, რომ სოფელს, რაიონს დაეთხოს ყველაფერს გაკეთება და არა მარტო თვითონ მთელი პარტიაც, ოცნებას და ყველა მიიღებს ამაში დიდ მონაწილეობას.